გურჯაანის რაიონის სამმართველოში მიმდინარეობს გამოძიება ძარცვის ფაქტთან დაკავშირებით. საქმე ეხება 2013 წლის 5 ივნისს ქალაქ გურჯაანში მდებარე გაზგასამართ სადგურზე ძარცვის ფაქტს. ამჟამად დაკავებულია სამი პიროვნება. გამოძიება მიმდინარეობს და შესაბამისად გადაწყვეტილებაც იქნება იყოს. დაკავებულებს შორის არიან თუ არა ქალბატონები და გვაინტერესებს ამ ძარცვის შედეგად რა ზიანი მიიღო, ვთქვათ, იმ კომპანიამ, რომელთან სადაც მოხდა ეს ძარცვა. ზიანის ოდენობა ამ წუთებში ზუსტდება. ქალბატონ დაკავებულებს რაც შეეხება ამ ეტაპზე ქალბატონები არ არიან დაკავებულები, თუმცა გამოძიება გრძელდება და შესაბამისად შემდგომში. ანუ ადასტურებთ, რომ აი ამ ორ ავტომობილში იჯდა ერთ-ერთი ორსულიც. ამ ეტაპზე გამოძიება მიმდინარეობს, აი ეს დეტალები ეხლა ზუსტდება და შესაბამისად ზუსტად ვერ გეტყვით რა ამ ეტაპზე. ზუსტად ზოგი თბილისიდან არის ზოგიერთი მათგანი ძირითადად კი არ არიან გურჯაანის მაცხოვრებლები, თუმცა ამ ეტაპზე როგორც გითხარით, ეხლა მიმდინარეობს მათ მონაცემების დაზუსტება. დიახ. აი გამაგებინეს და ჩამოვედი. არ ჩამოვიდე? დიახ, რა გაგაგებინეს? აი დააყაჩაღეს უხელო. სად მუშაობს თქვენი ვაჟი? აი ქვევით გასამართ სადგურზე. დიახ. და ნაცემი არის? არ ვიცი, არ ვერ შევხვედრილა, არ ვიცი აბა. წუხელ დაუკაჩაღებიათო. ხო და ეხლა გავიგე და გამოიქეცე და ზიარში ცხოვრობ. გაკითხვებია, აი ვიკითხე. არაფერი წაიმ მოვედი ჩვენ, არაფერი არ. ჯერ არ გინახავთ, ხო? არა, აბა ვინ მაჩვენებს? გაკითხვაზე არის.